მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროსარხის სტუმრებო, ტაროსარხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროსარხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება პატრიკ ვალენსას ტარო შეშლილი მთვარის სერიიდან ორაკული, უბრალოდ ტარო. ასე თემაზე ჯანმრთელობა, ვისაც აქვს ჯანმრთელობის პრობლემა. როცა ექიმი ეუბნება ადამიანს, რომ საოპერაციო ხარ და ვნახოთ, აბა ასეთი ადამიანებისთვის, ასეთი ხალხისთვის გაიშლება ტარო. როგორ უნდა მოიქცეთ, ოპერაცია უნდა გაიკეთოთ თუ არა? რას მოგიტანთ ეს ოპერაცია, რას მოგიტანთ, როგორ დამთავრდება ეს ყველაფერი? გამოჯანმრთელება თქვენი რამდენად ჩანს პერსპექტივაში და ასე და ასე შემდეგ. მოკლედ აქ გაიშლება სქემის მიხედვით ტარო, პატრიკ ვალენსას ტარო. როგორ უნდა მოიქცეთ, რომ გამოჯანმრთელდეთ? პირველი შეკითხვა არის ეს. მეორე, რა იქნება თუ მივიღებ ექიმის რეკომენდაციას და რა იქნება თუ უარს ვიტყვი? ანუ თქვენ რა იქნება თუ მიიღებთ ექიმის რეკომენდაციას და რა იქნება თუ უარს იტყვით? მესამე, როგორ ჩატარდება ოპერაცია ან სამედიცინო რაღაცა პროცედურა? მეოთხე, რა მოხდება თუ აირჩევთ ექიმ A-ს და რა მოხდება თუ აირჩევთ ექიმ B-ს? გესმით? ესე იგი, დაუშვათ, ორ ექიმზე გაქვთ არჩევანი და ვერ გაგიგეთებიათ არჩევანი, ან ის, ან ის. კარგი, დავიწყოთ, ხო? ეს არის ერთგვარი ტრანსცენდენტული თამაში, რაღაც ისე გამოდის. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს ამ საკითხებში უფრო ღრმად ჩაწვდომა და გარკვევა საკუთარ თავში და ამ საკითხებში გარკვევა. როგორ მოიქცეს, რომელი ექიმი აირჩიოს და ასე შემდეგ. ტარო საჯარო გაშლა მათთვის, ვისაც აქვს ჯანმრთელობის პრობლემა და სჭირდება ოპერაცია. პირველი, როგორ უნდა მოიქცეთ, რომ გამოჯანმრთელდეთ? მეორე, რა იქნება თუ მიიღებთ ექიმის რეკომენდაციას და რა იქნება თუ უარს იტყვით? აქ ორი არ განვიდა, დავდო მაშინ ორი შეკითხვა. ერთ შემთხვევაში თუ დათანხმდებით ექიმის რეკომენდაციას და მეორე შემთხვევაში თუ უარს იტყვით. მესამე შეკითხვა, როგორ ჩატარდება ოპერაცია ან სამედიცინო რაღაცა პროცედურა? შეიძლება რაღაცა უბრალო მოწვა იყოს საჭირო და მორჩა, მეტი არაფერი. მეოთხე, რა მოხდება თუ აირჩევთ ექიმ A-ს? და რა მოხდება თუ აირჩევთ ექიმ B-ს? და ბოლოს დავამატებ კიდევ ერთ შეკითხვას, თქვენი გამოჯანმრთელების პერსპექტივა. ეს არის მეხუთე. გამოჯანმრთელების პერსპექტივა. მეხუთე. შუაში, აი აქ ჩავსოთ. კარგით იყოს ასე. პირველი, როგორ უნდა მოიქცეთ, რომ გამოჯანმრთელდეთ? აქ ამოვიდა არკანი ძალა. როგორ უნდა მოიქცეთ და უნდა გაძლიერდეთ? აი, პირდაპირ გეუბნებათ ტაროს არკანი, რომ უნდა გაძლიერდეთ. კი არ უნდა დასუსტდეთ და საკუთარ თავს კი არ უნდა უთხრათ, არა, აღარ გამოვჯანმრთელდები, მე არაფერი არ მეშველება და ისა და ისა. არა, პირიქით, უნდა გაძლიერდეთ და საკუთარ თავს უნდა უთხრათ, რომ ყველაფერი კარგად იქნება და რომ ეს დღეებიც გაივლის და რომ შესანიშნავი შედეგი ექნება მკურნალობას და ასე და ასე შემდეგ. იმიტომ ეს არკანი არის ძალა და ძალაში მოიაზრება ეს ყველაფერი, რაც გითხარით. უნდა დაუდგეთ მედგრად თქვენს ამათყოფობას. მეორე, რა იქნება თუ მიიღებთ ექიმის რეკომენდაციას? პირველი, რა იქნება თუ ექიმის რეკომენდაციას მიიღებთ? აი ნახეთ, რას ნიშნავს ეს. პიროვნება, რომელიც გაძლევთ მითითებას, მაგი, ანუ კომპეტენტური ადამიანი,
ის გაძლევთ თქვენ მითითებას. თქვენ ამ მითითებას ღებულობთ და ძლიერდებით. პირდაპირი პასუხია. რა თქმა უნდა, უნდა მიიღოთ ეს მითითება. მეორეს არ განვიხილავ. და მეორე შეკითხვა იყო აქვე, რა იქნება თუ უარს ითხვიო. არ გვაინტერესებს ეს. თუ გინდათ ვნახოთ, აბა რა იქნება თუ უარს ითხვით. რა იქნება თუ უარს ითხვით? გაინტერესებთ? აი რა იქნება თუ უარს ითხვით? აი ემოციური გარღვევა და მარცხი. აი ეს იქნება. ექიმის რჩევების უგულებელ ყოფა მოგიტანთ მარცხს. ასე რომ დაუჯერეთ ექიმს, დროულად მიდით ექიმთან თუ დაუშვათ რამე ჯანმრთელობის პრობლემა გაქვთ. შემდეგ პირველი, მეორე, მესამე, მესამე აქ არის. პირველი, მეორე, მესამე. როგორ ჩატარდება ოპერაცია ან სამედიცინო პროცედურა? ა, ხო, აქ არის. მესამე, როგორ ჩატარდება პროცედურა ან ოპერაციაო? როგორ ჩატარდება ოპერაცია ან პროცედურა? აქ ჩანს ხუთიანი სხმლები. მე ისე ვფიქრობ, რომ ეს მარტო პროცედურა არ არის, ეს ოპერაცია. ეს იქნება ოპერაცია, იმიტომ ხმლები ამოვიდა. ქირურგიული ოპერაცია ჩვეულებრივი. აი ეს, როგორ ჩატარდება? ვნახოთ, აბა როგორ ჩატარდება? როგორ ჩატარდება? წარსულში გადადის ეს თქვენი ავადმყოფობა, ანუ ნახეთ, ქირურგიული ოპერაცია, ის ქირურგიული რაღაცა ჩარევა მოსპობს ძირფესვიანად მაგ თქვენს დაავადებას და გადავა ის წარსულში. წარსულში კი რაც გადადის, ის ყველაფერი არის დასრულებული, ეს გახსოვდეთ. ხვალინდელი დღე უკვე თქვენს ხელთაა. შემდეგ მეოთხე, რა მოხდება თუ აირჩევთ ექიმ ას? ეს არის. და რა მოხდება თუ აირჩევთ ექიმ ბეს? ესეც მეორე. რა მოხდება თუ აირჩევთ ექიმ ას? და რა მოხდება თუ აირჩევთ ექიმ ბეს? იცით რა არის, აქ ჩანს ბესთან დაკავშირებით თითქოს უგანიხევთ. მაგრამ ბესთან დაკავშირებითაც კარგი სიტუაცია, კარგი პასუხია. და ასთან დაკავშირებით კიდევ უფრო კარგი პასუხი. ასთან დაკავშირებით სამიანის თასები ჩანს თქვენთან ერთად. გახარებულები ჩანან თქვენი ოჯახის წევრები თუ მეგობრები, არ ვიცი, ვიღაც ხალხი. მოკლედ ორივე ვარიანტი კარგია, გესმით? ორივე ვარიანტი კარგია. ნუ დამატებით კიდევ შეგიძლიათ გაიკითხოთ. გამოჯამრთელების პერსპექტივა, ვნახოთ ახლა გამოჯამრთელების პერსპექტივა, რომელიც მე დავამატე. აი აქ არის. გამოჯამრთელების პერსპექტივა. რა თქმა უნდა, გამოჯამრთელების პერსპექტივა არის ასეთი, აი, ესეთი არგანი ამოვიდა. გართობის ხასიათზე იქნებით, გადასარევ ხასიათზე, მაგრამ რა თქმა უნდა, გარკვეული პერიოდის მერე. იმიტომ რომ რეაბილიტაცია ხო არსებობს, ხო? ყოველი პროცედურის მერე და მითუმეტეს ოპერაციის მერე რეაბილიტაცია აუცილებლად უნდა გაიაროთ ძალიან გონივრულად და ამ შემთხვევაშიც ექიმს უნდა დაუჯეროთ. და ბოლოს კიდევ შეგვიძლია ერთი შეკითხვა დავუსვათ. იჩენს თუ არა თავს ეს დაავადება მომავალში? ნახოთ აბა. იჩენს თუ არა კიდევ ხელმეორედ თავს? ხო ხდება ხოლმე, რომ ქირურგიული ოპერაციის დროს გავა წლები და მე ისევ გამოჩნდება ხოლმე რაღაცა ისევ. ხო, ნახოთ აბა თუ იქნება ასეთი რამე ხელმეორედ განმეორება. იგივე დაავადების, ნახოთ. იგივე დაავადების. არა, და ეს უნდა ამოიღოთ თავიდან. ეს უნდა ამოიღოთ თავიდან, რომ ესეთი რამე აღარ მოხდება. აი ნახეთ, ამოვიდა მზე. თქვენ თავს მოულით. ყველაფერი მითითებებს შეასრულებთ. ასე რომ აი ეს უარყოფითი ძალები, ეს ნეგატიური ძალები, რომელიც ასე ვთქვათ, ავადმყოფობის სახით წარდგა თქვენს წინაშე, ეს უკან დაიხევს, დამარცხდება და თქვენ გახართ ძალიან ჭკვიანურად, ძალიან გონივრულად აი ამ დაავადების წინააღმდეგ.
თქვენი დიეტა არის თუ რაც იქნება ცხოვრების წესი, რომელიც რადიკალურად უნდა შეცვალოთ, არა სიგარეტი, არა მოსაწევი, არა სასმელი, ხო, არა ნერვიულობა, კი ბატონო, და აგრეთვე კულტურული კვება. კულტურული კვება და ეს ყველაფერი გამოიღებს შესანიშნავ შედეგს, რომ თქვენ იგივე დაავადება არასოდეს აღარ დაგემართებათ. შეიძლება თქვათ ეხლა, რომ რაღაცა უნდა დამემართოს, თორსა ქირურგიულად ამოკვეთილი იქნება, ან ისა, ან ესა. იცით რა არის, აკვეთავენ ერთხელ, მაგრამ ხელმეორედ მაინც გამოჩნდება ხოლმე. და ამიტომ ის მეორედ რომ აღარ გამოჩნდეს, თქვენ უნდა შეცვალოთ რადიკალურად თქვენი ცხოვრება. და რამდენადაც ავადმყოფობა ჩვენი აზროვნებიდან იწყება, აზროვნება ნეგატიური ფიქრებიდან, ამიტომ თქვენ ნეგატიური ფიქრებით უნდა მთლიანად შეცვალოთ პოზიტიური ფიქრებით. პოზიტიურად უნდა იფიქროთ, მეტი სიყვარული, მეტი მოთმინება, მეტი მიტევება, უნდა გიყვარდეთ საკუთარი მტერიც კი, როგორც მოყარე, აი ისე უნდა გიყვარდეთ, გესმით? თქვენგან უნდა განდევნოთ ყველანაირი ბოღმა, ყველანაირი შური, ყველანაირი შურის ძიება, აგრესია და ასე შემდეგ. და ნახავთ, თქვენ არაფერი აღარ მოგეკარებათ. იმუნიტეტი გაძლიერდება, გაასმაგდება და თქვენ იქნებით დაცული არა მარტო ამ დაავადების განმეორებისგან, არამედ სხვა დაავადებებისგანაც, ვინაიდან თქვენი იმუნიტეტი დაგიცავთ თქვენ. და იმუნიტეტი კი იქნება თქვენი სწორი აზროვნებიდან, კეთილი აზროვნებიდან, პოზიტიური განწყობიდან. ხო ხდებით? ეს არის ძალიან მარტივი მექანიზმი, მოკლედ სამყაროს უყვარს კეთილი ადამიანები, მოსიყვარული ადამიანები. აი ასეთი ადამიანი უნდა იყოთ თქვენ. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. დიდი მადლობა, რომ მომისმინეთ, ჩვენ განვიხილეთ დაავადებაზე საკითხი. ოპერაცია ჩაიტაროთ თუ არ ჩაიტაროთ, ვისთან ჩაიტაროთ, იმასთან თუ ამასთან, რა შედეგს გამოიღებს ეს ოპერაცია და როგორ უნდა განაგრძოთ ცხოვრება ოპერაციის შემდგომი პერიოდი. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად, რომ მომისმინეთ, რომ მიყურეთ, გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება ვიდეოს ქვემოთ, დალაიქეთ, მოიწონეთ, თითოეული თქვენი ლაიქი, მოწონება არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვისა და აროსარხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. რაც შეეხება მათ, ვისაც სურს, რომ აი აქ მოვიდეს ბინაზე და პირისპირ გამესაუბროს, რა თქმა უნდა, ტაროსთან დაკავშირებით. ბინაზე არ ვღებულობ, ჩემო მეგობრებო, უკვე ბოლო პერიოდია, სულ ვაცხადებ ამას, იმიტომ რომ მაინც თითქოს დაჟინები გითხოვენ, რომ არა მოვალთ, არა მოვალთ. გეუბნებით, შემოკარგებო, რომ იგივეა ბინაზე მოსვლა და ესე ონლაინ გასაუბრება. განსხვავდება მხოლოდ იმით, რომ ონლაინ გასაუბრების დროს ჩვენი ენერგიები იქნება დაცული, აი ამ რაღაცა ნეგატიური ენერგიების გაცვლა გამოცვლისაგან ვიქნებით დაცულები. ხოლო თუ თქვენ მობრძანდებით ჩემთან, ეს ბიოველი, რაც მე გამაჩნია მაგალითად, შეიძლება თქვენგან მივიტაცო უარყოფითი, ან თქვენ მიიტაცოთ ჩემგან უარყოფითი, ნეგატივი, გესმით? შეიძლება კარგიც ავიღოთ ერთმანეთისგან, მაგრამ რა გვინდა ახლა, ხო? ყველას მე მინდა მაგათა ჩემი კარგი და ჩემი ცუდი მქონდეს ჩემთან. არ მინდა სხვისი არაფერი, არც კარგი და არც ცუდი. ამიტომ აი ასე ონლაინ გაშლების დროს დაცულები ვართ, გვინარჩუნდება ჩვენი კარგიც და ჩვენი ცუდიც. ჩვენთან დარჩეს, ხო? აი ასე. ამიტომ არ მსურს, რომ ვინმე მოვიდეს ჩემთან. კიდევ მეორე საკითხი. არ მინდა, რომ რიგი დადგეს სადარბაზოში. ესეც არის. არ მინდა. მორჩა. კიდევ და კიდევ გაგიმეორებ შემდეგ ვიდეოებში, ისე რომ მორჩეს ამაზე საუბარი. კეთილი. შეგახსენებ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577 343. ვიმეორებ 599577 343. ეს არის ჩემი ტელეფონის ნომერი. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეცევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.